იყო ერთი ძალიან ზარმაცი კაცი. მთელ დღეს ნაცარს ქექავდა და ნაცარ-ქექია დაარქვეს. ცოლი კი დღე და ღამე საქმეში იყო გართული. კაცო, არ მოგწყინდა სულ ეგრე ჯდომა. ადე ხელი გაანძრიე. საჭმელი გაგვითავდა. მამა, გშია. ერთხელ ნაცარ-ქექია ადგა აიღო თავისი გუდა ნაცარი, ერთი ჭყინტი ყველი და ერთიც სადგისი. გამოემშვიდობა ცოლშვილს და გაუდგა გზას. აი, ყველი. აჰა, გუდა. ესეც სადგისი. აბა, შენიცი. ბევრი არა თუ ცოტაი არა, მიადგა ერთ დიდ მდინარეს. მდინარის მეორე ნაპირზე უზარმაზარი დევი წყალს სვამდა. შენ, ეი! გასახა ნაცარ-ქექიამ. გამოდი, მეორე ნაპირზე გამიყვანე. რას მიყურებ? აბა თუ შეგიძლია, ქვას წვენი გამოადინეო. დაუყვირა ისევ ნაცარ-ქექიამ. მოუჭირა დევმა ხელი ქვას და დაფშვნა. ნაცარ-ქექიამ გუდიდან ყველი ამოიღო. მოუჭირა ხელი და წვენი გაადინა. ახლა ვინც რიყეზე დიდ მტვერს დააყენებს, ღონიერიც ის იქნება. ნახოთ, რა ბიჭი ხარ? კვლავ გასძახა ნაცარ-ქექიამ. გაძუნძულდა დევი რიყეზე. მტვერი კი არ დადგა. გაკონკულდა ნაცარ-ქექიაც თან ჯიბიდან სადგისი ამოიღო. უჩხვლიტა ნაცრიან გუდას და ისეთი მტვერი დადგა, რომ ნაცარ-ქექია აღარც კი ჩანდა. შეშინებულმა დევმა შეისვა ნაცარ-ქექია მხარზე და წაიყვანა. ცოტა ხანში გაკვირვებულმა ჰკითხა, ეს რა მსუბუქი ყოფილხარ?ახლავე გაჩვენებ ჩემს სიმძიმესო. მიუგო ნაცარ-ქექიამ და კისერში სადგისი ჩაარჭო. გამწარებული დევი აღრიალდა. ცალი ხელით ზეცას ვეჭიდები, თორემ ჩემს სიმძიმეს როგორ გაუძლებდი? დევმა ნაცარ-ქექია შინ წაიყვანა. ცეცხლზე კეცი შემოდგა და ზედ პური დააკრა. ასეთი სულელი დევი ჯერ არ მინახავს. მერე ნაცარ-ქექიას დაუბარა, შეშას მოვიტან, პურს ყური უგდე, არ დაგეწვასო. პურს ერთი გვერდი რომ გამოუცხვა, ნაცარ-ქექიამ გადმობრუნება მოუნდომა. მაგრამ დევის დაკრულ პურს რას მოერეოდა? კეცი გადმობრუნდა და ნაცარ-ქექია ქვეშ მოიყოლა. ამასობაში დევიც დაბრუნდა. კეცის ქვეშ როგორ აღმოჩნდი? ეგრა მოგსულია. ჰკითხა დევმა. მუცელი ამტკივდა და ცხელი კეცი დავიდე. მოდი ამაცალეო, არ დაიბნა ნაცარ-ქექია. დევმა სადილი გაამზადა და დასხდნენ პურის საჭმელად. შუა ჭამაში დევმა ცხვირი დააცემინა. დაცემინების ქარმა ნაცარ-ქექია ჭერში ააგდო. მანდრას აკეთებ. როგორ გაბედი დაცემინება? ახლა ამ წკეპლას გამოვაძრობ და სულს გაგაფრთხობინებო. დაიკნავლა ნაცარ-ქექიამ. დევს ახლა კი ძალიან შეეშინდა. გაიფიქრა, ეს კარგს არაფერს დამმართებსო. გამოვარდა სახლიდან და 900 იქით გადაიხვეწა. ვაი. დევის ქონება კი ნაცარ-ქექიას დარჩა. წავიდა, მოიყვანა თავისი ცოლ-შვილი და ახლაც იქ ცხოვრობენ. ესეც ასე